მზია ამაღლობელის რეზონანსული საქმის განხილვა პირველ ინსტანციაში დასრულებულია. ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელს, რომელსაც ბათუმის პოლიციის უფროსისთვის სილის გაწვნის გამო პოლიციელზე თავდასხმას ედავებოდნენ, მოსამართლე ნინო სახელაშვილმა ბრალი გადაუკვალიფიცირა და 2 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. წინააღმდეგობა მუქარა ან ძალადობა საზოგადოებრივი წესრიგის დამცველის ან ხელისუფლების სხვა წარმომადგენლის მიმართ. ასეთია გადაკვალიფიცირებული ბრალის ფორმულირება, რომელსაც დაცვის მხარე არ ეთანხმება. უფლებადამცველები მიღებულ გადაწყვეტილებას არაპროპორციულსა და უსამართლოს უწოდებენ და დავის გაგრძელებას სააპელაციო სასამართლოში გეგმავენ. რაც შეეხება პროკურატურას, ჯერჯერობით უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბრალდების მხარე. დღევანდელი სასამართლო პროცესი სოლიდარობის აქციის ფონზე მიმდინარეობდა. ბათუმში მედიის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები და სამოქალაქო აქტივისტები იყვნენ შეკრებილი. ჟურნალისტის საქმეზე მიღებულ საბოლოო გადაწყვეტილებას არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია და საელჩო გამოეხმაურა. დასავლელი აქტორები მზია ამაღლობელის მიმართ გამოტანილ განაჩენს გმობენ და მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვენ. ბათუმის საქალაქო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებლის მზია ამაღლობელის საქმის 7 თვიანი განხილვა დასრულდა. მზია ამაღლობელს მოსამართლე ნინო სახელაშვილმა 2 წლით პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლე სახელაშვილმა ბრალი, რომელიც მზია ამაღლობელს 353 პრიმა მუხლით ჰქონდა წარდგენილი და გულისხმობდა, პოლიციელზე თავდასხმას გადაუკვალიფიცირა და ამაღლობელი დამნაშავედ 353 მუხლის პირველი ნაწილით ცნო. მუხლი, რომლითაც მზია ამაღლობელს 2 წლიანი პატიმრობა შეეფარდა. წინააღმდეგობას მუქარას ან ძალადობას საზოგადოებრივი წესრიგის დამცველის ან ხელისუფლების სხვა წარმომადგენლის მიმართ გულისხმობს. ადვოკატების თქმით, მოსამართლეს საქმეში არსებული მტკიცებულებების ფონზე ამაღლობელის დარბაზიდან გათავისუფლებაც შეეძლო. სინამდვილეში ეს არის საკუთარი თავის და სახის გადარჩენის მცდელობა და სამართალთან ამას საერთო არაფერი არ აქვს. სინამდვილეში ეს არის არა განაჩენი, მივიდა სწორად გაიგოს საზოგადოებამ, არამედ დასჯის დემონსტრატიული აქტი. აბსოლუტურად უინტერესოა 4 წელი იქნებოდა თუ 2 წელი. იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ იმავე ქმედებაზე, რაზეც ვსაუბრობთ ამდენი ხანი. ბრალდების მხარემ გააჟღერა სხდომაზე და შესთავაზა ბრალდებულს საპროცესო შეთანხმება, რომლის ერთადერთ მიზანს წარმოადგენდა ბრალდებულისთვის მოსალოდნელი სავარაუდო სასჯელი არსებითად შემცირებულიყო. იგივე პოზიცია დააფიქსირა ასევე მოცემული სასამართლოს საქმეზე დაზარალებულად ცნობილმა პირმაც. ჩვენი ერთადერთი მიზანი და мотиваცია იყო სწორედ ეს, თუმცა მან უარი განაცხადა საპროცესო შეთანხმების გაფორმებას. საქმის განხილვისას სასამართლო პროცესზე დაიკითხნენ როგორც დაცვის, ასევე ბრალდების მოწმეები. სასამართლოში რამდენიმე საათის განმავლობაში იკითხებოდა ბათუმის პოლიციის უფროსი და საქმეში დაზარალებულად ცნობილი ირაკლი დგებუაძე. დგებუაძემ ჩვენების მიცემის დროს განაცხადა, რომ მისი მიზანი ამაღლობელის ციხეში ყოფნა არ იყო. ფაქტი ჩემი აღქმით, რომ თქვენ ჩაიგინეთ დანაშაული და პოლიციის თანამშრომელს მიზან მიმართულად სახეში ხელი დაარტყით. ეს საქართველოში მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებულია კონკრეტული მუხლით. მე მესმის, რომ მორალურად და საზოგადოებისთვის ცოტა რთული აღსაქმელია ის ფაქტი, რომ 4-დან 7 წლამდე და მე გულწრფელად გეუბნებით, რომ მე თქვენ არ გისურვებთ, რომ საფრთხეობაში იყოთ არც 4 წელი და არც ერთი დღე. თავის მხრივ საქმეში არსებულ დარღვევებსა და პროცესზე დაკითხული მოწმე პოლიციელების სრულ ჩვენებებზე საუბრობდა დაცვის მხარე. პროცესს მუდმივად ესწრებოდნენ სხვადასხვა ქვეყნის ელჩები, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, მედიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. 4 აგვისტოს სასამართლოს სხდომაზე დასკვნითი სიტყვით ისარგებლა თავად ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელმა. ამაღლობელმა 11-12 იანვარს ბათუმში პოლიციის მთავარ სამმართველოსთან განვითარებულ პროცესებზე ისაუბრა და განაცხადა, თუ რატომ არ აღიარებდა მისთვის წარდგენილ ბრალს და რატომ აცხადებდა უარს პროკურატურის მიერ შეთავაზებულ საპროცესო შეთანხმებაზე. პირველი, რაზეც უნდა ვისაუბრო, პროკურატურის მიერ შემოთავაზებული საპროცესო შეთანხმება. ადვოკატებმა ჩემი პოზიცია ვერ გაახმოვანეს, ვერ მოვაწერ ხელს ამ საპროცესო შეთანხმებას. შემოთავაზება ძალიან შეურაცხმყოფელი და ცოცხლად დამარხვის ტოლფასია. რაც მოხდა, არ იყო თავდასხმა. სილის გაწვნის თავდასხმა და წარმოჩენა ბოროტება. რა სამართალია, არ ვიცი. 7 თვეა ამაზე ვფიქრობ. ჩემი დაპატიმრების პირველივე დღიდან პასუხისმგებლობას არ გავურბივარ ეგრეთ წოდებული დაზარალებული დგებუაძის მიმართ.
პროცესის პარალელურად ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან აქცია გაიმართა. შეკრებილები იყვნენ როგორც მედიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ასევე ოპოზიციური პარტიის ლიდერები. ისინი ამაღლობელის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვდნენ. როცა საზოგადოებამ ყველაფერი თქვა თავისი სათქმელი, ეს ნიშნავს, რომ ამ რეჟიმს აღარ აქვს არანაირი გამბედაობა. არც იმისი, რომ თავისი ბოლომდე გაიტანოს, არც იმისი, რომ ნამდვილად დაიხიოს უკან. რჩება სადღაც ამ ნეიტრალურ ზონაში, საიდანაც გონია, რომ გამოძვრება და ვერ გამოძვრება. თავდასხმა რო აბსურდი იყო, დადასტურდა რა თქმა უნდა ეს, მაგრამ განაჩენი რაც არის, ეს არის აბსურდი. მზიამაღლობელი 2 წლით ციხეში არ უნდა გამოიკეტოს, მზიამაღლობელი დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს, იმიტომ რომ მას რაც ჩაიდინა ეს დანაშაული არ არის დანაშაული, ის კვალიფიკაცია არის არასწორი. პროცესის დასრულებიდან მალევე განცხადება გაავრცელეს საქართველოში აკრედიტირებულმა დიპლომატიურმა მისიებმა. 24 დიპლომატიური წარმომადგენლობის მიერ გავრცელებული განცხადება საქართველოში პოლონეთის საელჩომ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. განცხადების თანახმად დიპლომატიური წარმომადგენლობები მზია ამაღლობელის მიმართ გამოტანილ განაჩენს გმობენ და მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვენ. განცხადება გაავრცელა ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრების გარეშემაც. ისინიც ხელისუფლებას მზია ამაღლობელის გათავისუფლების მოუწოდებენ. საკითხზე განცხადება გაავრცელა პარლამენტის თავმჯდომარემაც. შალვა პაპუაშვილის თქმით, გავადრო და სტრასბურგის სასამართლოს მიერ მზია ამაღლობელის საქმეზე გამოტანილი გადაწყვეტილებით დადუმებული ელჩები გაიხსენებენ როგორ შეცდნენ, როგორც არაერთხელ ქართული სასამართლოს განაჩენის შეფასებაში. ვინც ვიყავით დარბაზში, ყველა დამეთანხმება, რომ დღეს მზიამ მხოლოდ თავის გამოხედვით, თავის სიჩუმით, თავის სიმტკიცით, თავის გაუტეხელობით და ბრძოლით დაამხო ივანიშვილის რეჟიმი. ეს იყო რეალურად ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, რომელიც მოსამართლედ წოდებულმა პოლიტიკურმა მონამ გამოაცხადა აქ ბათუმში. როდესაც სურთ ქვეყნის ჩამოქცევა, როდესაც სურთ პოლიციის სისტემის დისკრედიტაცია და ამისთვის იყენებენ კონკრეტულ ჟურნალისტს კონკრეტულ სიტუაციაში, რომ მან ამ თავისი ქმედებით ხელის გარტყმით ეგება და ამ ყველაფერს არ მოყვეს რეაქცია, ეს დარჩეს ამ ფორმით და მე რაღაც წესად მიიღოს ხალხმა, რომ თურმე შეიძლება პოლიციას ხელი გაარტყა და შენ ამისთვის არ დაისაჯო. აი ყველაფერი კარგად გაიაზრო ყველა და მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ საქართველო არის დემოკრატიული სამართლებრივი ქვეყანა და ყველა ქმედებაზე ყველას მოუწევს პასუხისგება. მზია ამაღლობელი სამართალდამცავებმა ბათუმში პოლიციის მთავარ სამმართველოსთან აქციის დროს თავდაპირველად 11 იანვრის ღამეს ადმინისტრაციული წესით დააკავეს. ის მალევე ხელწერილის საფუძველზე გაათავისუფლეს. მოგვიანებით კი ამაღლობელი იმავე ღამეს ხელმეორედ მაშინ დააკავეს, როდესაც მან ბათუმის პოლიციის უფროს ირაკლი დგებუაძეს სახეში ხელი გაარტყა. პროკურატურა მას პოლიციელზე თავდასხმას ედავებოდა, რაც 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებდა, თუმცა მოსამართლე ნინო სახელაშვილმა მას ბრალი გადაუკვალიფიცირა და ამაღლობელს 2 წლიანი პატიმრობა შეუფარდა.